ქართულ ფარმაცევტულ კომპანია GM Pharma-სა და ევროპულ კომპანია Cabinon Pharms შორის გაფორმდა მნიშვნელოვანი კარდიოვასკულარული მედიკამენტის წარმოების ტექნოლოგიური ტრანსფერისა და ეგრეთ წოდებული know-how-ს გადმოცემის ხელშეკრულება. Cabinon Pharmi ეკუთვნის მსოფლიოში აღიარებულ ესპანურ ფარმაცევტულ კომპანია Medichem-ს, რომელიც სპეციალიზდება მყარი საკურნალო წამლობა ფირმების შექმნასა და წარმოებაში. Medichem-ი წარმოდგენილი არის 70-ზე მეტ ქვეყანაში და საკუთარი ბრუნვის 10% ხარჯავს ახალი მედიკამენტების კვლევასა და განვითარებაში. გააჩნია ასევე წარმოებისათვის საჭირო ყველა საერთაშორისო სერტიფიკატი და ნებართვა. ასევე ფლობს რამდენიმე R&D ცენტრსა და ფარმაცევტულ საწარმოს ევროპაში. ამ კოლაბორაციის ფარგლებში GM Pharma უფრო სწრაფად დანერგავს თანამედროვე მედიცინისათვის აქტუალურ კარდიოვასკულარულ პრეპარატებს საქართველოსა და მის საექსპორტო ქვეყნებში, რაც ექიმებსა და პაციენტებს სიცოცხლისათვის საშიში გულსის და დაავადების უკეთესად მართვის საშუალებას მისცემს. ამ ტიპის ტექნოლოგიური ტრანსფერისა და know-how-ს გაზიარებით GM Pharma გამოიყენებს Medichem-ის ინოვაციური მედიკამენტების შექმნის წარმატებულ R&D ექსპერტიზას. და როგორც GM Pharma-ს მთავარი საოპერაციო ოფიცერი ლევან ვარდუაშვილი აცხადებს, ევროპული კომპანიიდან ტექნოლოგიური ტრანსფერი და წარმოების ლიცენზიის მოპოვება უპრეცედენტო არა მარტო ქართული, არამედ სამხრეთ კავკასიის ფარმაცევტული ინდუსტრიისათვის. ამ ტიპის ბიზნეს თანამშრომლობა GM Pharma-ს მისცემს საშუალებას, რომ დაარეგისტრიროს ის ფარმაცევტულ ქარხანაში წარმოებული მედიკამენტები ევროკავშირის ქვეყნებში, მოიპოვოს ევროპის კარგი საწარმოო პრაქტიკის სერტიფიკატი და აქტიური ოპერირება დაიწყოს აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. GM Pharma თავის მხრივ საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანიას წარმოადგენს, რომლის მედიკამენტი და ბიოლოგიურად აქტიური საკვები დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნების, გერმანია, ესპანეთი, იტალია, პორტუგალია, საბერძნეთი, შვედეთი, შვეიცარიის და საქართველოს GM სერტიფიცირებულ საწარმოებში.